ავდგით ზრემლების სვეტი, თავს ვიტყუებდი დიდხანს. რადარინჩნევდა ბედი საშინელებას მითხარ, ვემ თვეებს ღავ თვლიდი, წარე დღეების შემცველს, შენც ვერ მომკალი ფლიდი, დღე გამიფანტე შენც ვერ, გული უსკრულა დენდო, თვეებს იმზეებ ნათმენს, მოუპარავი ენთო და ერთადერთსაც მართმევ ნატურას, რომელიც მქონდა პირამიდებთან შერწმის, მიჯნურთ დაკარგვა გონთა წარიტანე და შენც მის ბილიკეებად მიხვალ. ზეკლავ სველია თმაში და რატომ აღარ მიყვარ, რაც ზღვად ვერ გადამიყვან, გავაკლდამდები ოდეს, ერთი ხორცი რომ ქონდეს, მიუღწეველო ჩემო, ოთუ შეიგრძნობ მაშინ.